წარუმატებელი მომენტის შემდეგ ფეხბურთელების აგრესიული რეაქცია ეს ჩვეულებრივი მოვლენაა ფეხბურთში. ერთ-ერთ ასეთ ეპიზოდში ნიკოლას ბარელამ ვერ ჩაუწოდა თანაგუნდელს და ბურთი კუთხურზე გადავიდა. იტალიელმა სიბრაზისგან მთელი ძალით დაარტყა ბურთს დარტყმული კი ბოლბოის მოხვდა სახეში. ნიკოლა მაშინვე მევიდა ბოლბოისთან ჩაეხოტა წამოაყენა და ბოდიში მოუხადა. ალბათ ყველასთვის გასაგებია რომ ეს უნებლიეთ მოხდა. Championta ligii ჯგუფური ეტაპი matchi Ajax-a da Napoli-s შორის საკმაოდ საინტერესო შეხვედრა შედგა. Matchis მიმდინარეობისას მე-60 წუთზე ვარის საშუალებით პენალტი ინიშნება Ajax-ის კარში. Კადრები რომელსაც ახლა ნახავთ, გვერდმა იცით. Травмиდან ახალდაბრუნებული ოსიმენი, რომელსაც გოლი ძალიან სჭირდება, იღებს ბურთს ხელში, თითქოს პენალტის შესრულებას აპირებს, თუმცა ის მიდის ხუჩასკენ, რა დროსაც ხუჩა ეკითხება. შენაპირებ ამას? ო, არა, არა. Კითხვა კითხვაზე. Შემდეგ ვიქტორმა გადასცა ბურთი ქართველს და მიუთითა პენალტის შესასრულებლად. Ვიდეოში ჩანს ნაპოლის 67-მეტე ნომრის გაკრუებული სახე. Ის არ ელოდებოდა, თუმცა გავსი ფორმით მიიღებდა პენალტის შესრულების საშუალებას, იმის გათვალისწინებით, რომ ოსიმენი ახალდაბრუნებული იყო ტრავიდან და ის მოედანზე 50-მეტე წუთზე შემოვიდა რასპადორის ნაცვლად. Მაგრამ მან იცოდა, რომ ეს ხუჩასთვის არ იყო ერთ-ერთი ჩვეულებრივი მატჩი, რადგან ტრიბუნებზე ხუჩას მშობლები იყვნენ და ეს მათთვის ძალზედ ემოციური მომენტი იყო. ოსიმენმა გადასცა ხუჩას ბურთი, მოკიდა ორივე ხელი და გაამხნევა მენტალურად. Შემდეგ წავიდა თავდაჯერებული, რადგან იცოდა, რომ თანაგუნდელი მას არ უღალატებდა. Ორი საუკეთესო ფორმაში მყოფი მამაკაცი, ნუ თუ ეს არ არის ის მომენტი, რაზეც შეიძლება რომ იოცნებოს ფეხბურთელმა კარიერის დასაწყისში. ომართლა მატჩის ბოლოს ოსიმენმაც გაიტანა გოლი და ნაპოლიმ 4-2 დაამარცხა აიაქსი. დაახლოებით 2 წლის წინ ჰოაკინ კორეა ლაციოდან გადავიდა ინტერის მილანში, რის გამოც განაწყვეტებული იყო ბრაზილიელი მცველი ლუის ფილიპე, რომელიც დარჩა საუკეთესო მეგობრის გარეშე გუნდში. ოქტომბერში კი ძველი მეგობრები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. ამ დღეს ლაციომ 3-1 დაამარცხა ინტერი, მაგრამ მატჩი სხვა რამით იყო დასამახსოვრებელი. თამაშის ბოლოს ფილიპე შეახტა ზურგზე ჰოაკინ კორეას, მისი ემოციის გასაზიარებლად. არგენტინელმა ვერ დაინახა, რომელი ფეხბურთელი იყო და ხელი მოიქნია, რის შემდეგაც კონფლიქტი გუნდებს შორის გადაიზარდა. საჯმე შეაფასა მომენტი, რის შემდეგაც ბრაზილიელს წითელი ბარათი მისცა. იმ მომენტში ფილიპე იმდენად ნანობდა თავის აქციელს, რომ ცრემლებსაც ვერ იკავებდა. უბრალოდ შეხედეთ მის სახეს, ეს მომენტი მთლიანად აღწერს, რომ ეს გაურკვეველობა იყო და უნებლიე შეცდომა, თუმცა არანაირმა ახსნამ არ გაჭრა და აცრემლებული დატოვა მოედანი. დაუფიქრებელი საქციელის გამო არა მხოლოდ საუკეთესო მეგობარს აწყენინა, არამედ მიიღო 3-მატჩიანი დისკვალიფიკაცია და ვერც გუნდს დაეხმარა მომდევნო 3 თამაშის განმავლობაში. მატჩის შემდეგ კი ფილიპემ თქვა: ეს იმიტომ გავაკეთე, რომ კორეა ჩემი ერთ-ერთი საუკეთესო მეგობარია, ჩვენ მეგობრობთ ოჯახებით, მე მინდოდა ჩავხუტებოდი და უბრალოდ მეხუმრა შედეგზე. იმდენად რამდენადაც ამის საშუალებას ჩვენი მეგობრობა გვაძლევს. მე აღელვებული ვიყავი და ალბათ არასწორი დრო და ადგილი შევარჩიე ამისთვის, მაგრამ ბოდის უხდი ყველას, ვისაც ვაწყენინე. მე შენ მიყვარხარ, ძმაო. თურქეთის ჩემპიონატში მოხდა საკმაოდ საინტერესო ეპიზოდი. პირველი ტაიმის 20-ე წუთზე ფეხბურთელმა სახელად ხასავიმა ითხოვა გაეჩერებინა თამაში ტრავმის გამო და ბურთი წინ გააგდო. მაგრამ მისი თანაგუნდელები არ გაჩერდნენ, რის შედეგადაც მოახერხეს მოწინააღმდეგის კარში გოლის გატანა. გამეორებაზე კი ჩანს, რომ როდესაც ფეხბურთელმა ითხოვა თამაშის გაჩერება, მოწინააღმდეგე გუნდის ფეხბურთელებს თამაში არ გაუგრძელებიათ და მაშინვე გაჩერდნენ. ვასპორის ფეხბურთელები რა თქმა უნდა შეწუხებულები იყვნენ მომხდარით, მაგრამ როდესაც ცენტრი გათამაშდა, კანისპორის ფეხბურთელებმა მისცეს საშუალება გაეთანაბრები ნათანგარიში და ხელი არ შეუშალეს. რამოდენიმე კვირის წინ ბენზემამ დამსახურებულად მიიღო ჯილდო ოქროს ბურთი, რის გამოც უხაროდა მთელ მსოფლიოს, განსაკუთრებით კი კარიმის დედას. ბენზემას არაერთხელ უთქვამს, რომ დედამისი მისთვის სუპერ გმირებით იყო, ის ეხმარებოდა ახალგაზრდობაში, არაძლევდა საშუალებას, რომ მიეტოვებინა ფეხბურთი რთულ პერიოდში. თვითონაც კითხებოდა კარში, როდესაც ვერავინ ეთამაშებოდა ფეხბურთს. მე დაუპირდი დედა ჩემს, რომ რეალ მადრიდში ვითამაშებდი უახლოეს 2012 წელს. 10 წლის შემდეგ რიტორიკა არ შეცვლილა, მხოლოდ ერთ ადამიანს შეეროდა ჩემი ოცნების, რომ მე ოქროს ბურთს მოვიდა ვიგებდი და ეს დედა ჩემია. 2022 წლის 17 ოქტომბერს ცერემონიაზე ბენზემამ რა თქმა უნდა სცენაზე მიუღმო დედამისს და ის უყურებდა მის შვილს როგორც გამარჯვებულს. კარიმის სიტყვიერი გამოსვლა კი შემდეგნაირი იყო: დედა ჩემი ძალიან დამეხმარა, მიხარია რომ ის ჩემთან ერთად არის ამ საღამოს, მიიღო ასეთი ჯილდო 30 წლიანი შრომის შემდეგ ძალიან რთულია, მე მქონდა 3 ოცნება, ვიყიდე სახლი დედა ჩემისთვის, კონტრაქტს მოვაწერე ხელი რომ ვითამაშებდი რეალ მადრიდში და მოვიგე ოქროს ბურთი. დღეისათვის კი სულ ეს იყო, მეგობრებო, თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქით გამოიწერეთ არხი და გააზიარეთ, შემდეგი ვიდეო დაიდება 300 ლაიქზე.